განახლეთ და განთავისუფლდით სივრცის შემზღუდავი რადიატორებისგან. მოვნიშნოთ წყლის შემშვები მექანიზმის მონტაჟის ადგილი და დავამუშაოთ. რადიატორის მსგავსად მილებში მოძრაობს ცხელი წყალი, მაგრამ თხელი ზედაპირის გამო უფრო ეფექტურად ათბობს. დავამუშავოთ პლინტუსი და მოვარგოთ კუთხის შემაერთებელი ფიტინგები, ფოლგა და მიუერთოთ ცენტრალურ მილებს. ინსტალაცია უმარტივესია, მონტაჟის განმარტება მასალის შეფუთვაზეა განთავსებული. მონტაჟი დასრულებულია. იყავი შემდეგი, შეიქმენი კომფორტული გარემო კლიმაკომფორტთან ერთად.